16 წელია იაპონიაში ცხოვრობს და ბუნებას ხატავს. Როგორც თავად ამბობს, ფერად სოცხალსა და ბედნიერს. Ქართველი მხატვარი ნინო ქარუმიძე ამომავალი მზის ქვეყანაში მიღებულ გამოცდილებას თბილისურ ექსპოზიციაში წარმოაჩენს. Ბუნებისა და ადამიანის ჰარმონიული ურთიერთობა გამოფენის მთავარ იდეას წარმოადგენს. Მკვეთრად ჭრელფერებსა და ღიატონებში შესრულებულ აბსტრაქტულ ნამუშევრებს მხატვარი ერთგვარ კომპოზიციებად აღიქვამს, რომლებსაც იაპონიის ბუნების ანალოგად განიხილავს. ქართულთან შედარებით იაპონური პეიზაჟები ავტორისთვის მეტ სიხალისესა და გარკვეულ კანონზომიერებას უკავშირდება. Აღმოჩენა გავაკეთე ის, რომ აქედან რომ ჩავდიოდი, რაღაცა წვანე, იქაური წვანე, უფრო ღია წვანეთ მომეჩვენა, არ ვიცი რა. Ამდენად რეალურია თუ რაღაცა, არ ვიცი, იქ ჰავა სხვანაირი არის, უფრო მეტი ნესტი და თითქოს იქ ჰავა მწვანე იყო, უფრო ღია და უფრო ხასხასა. Და რა შეეხება ბუნებას, იქ ესე იგი მე ბუნებაში უფრო ვხედავ კომპოზიციებს, იქ ჰავა ბუნებაში, აი რაღაცა თითქოს ქაოტურს, მაგრამ თანამავე დროს მოწესრიგებულს. Нино Карумидзе იაპონიაში გამოფენებს 1998 წლიდან მართავს და აზიაში გატარებულ დროს ორ მრავალფიგურიანი კომპოზიციებისა და აბსტრაქციების პერიოდებად ყოფს. Ბოლო 4 წელია, რაც ადამიანებიდან ირეალურ სიუჟეტებზე გადაინაცვლა და იაპონური სახელოვნებო წრეების მოთხოვნას სეზონების მიხედვით ფერებისა და ტონების ცვლილებებს დაემორჩილა. Იაპონიაში არის ესეთი რო ჩავედი პირველი ეს რომ ამბობენ იაპონური სიტყვა არის აკარუე, ანუ ღია, მხიარული ფერები და აქ როცა ვარ ხოლმე, ესე მაინც გამეპარება რაღაცა ცოტა მოწყენილი ფერები ხო და იმათ მაინც არ ვიცი თვითონ თავიანთი ცხოვრების მიდან გამომდინარეა თუ რატო გარემო უნდათ რაც შეიძლება ღია, მხიარული, ბედნიერი შეიტანოს ნამუშევარმა სახლში. Ამ სერიით მხატვარი იაპონიის ბუნების თემატიკაზე შესრულებული ნამუშევრების მრავალწლიან ციკლს ასრულებს და ახალ იდეებს საქართველოში ეძებს. ციების პროცესის დაწყებამდე კი ნინო ქარუმიძის ფერად იაპონურ სამყაროში მოხვედრის მსურველებს გალერეა ვანდა ივნისის ბოლოს ელის.